იყო მითითება ახალი მთავრობისგან, რომ თუ ფასიფიკაცია არის ჩადენილი მოგვარდეთ განცხადებითო, დავაუწყეთ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი და მან იცოდა, რომ უნდა შესულიყო მასთან რესპუბლიკის მთავარი პროკურატურის პროკურორი და უნდა დაიწყოთ ამ საქმის გამოძიება. ნახარა, რომ პიროვნებამ არავითარი რეაგირება არ არის ამ ფაქტზე, მან პროტესტის ნიშნად გადაწყვიტა, რომ არ მიიღო მედიკამენტები HIV ინფექციაზე. მე როგორც მე ექიმებისგან გავიგე, დამიკავშირდა მე-15 საპყრობილის დირექტორი მინისტრი ბატონი სოზარ სუბარი და მისი მოადგილე ქალბატონი, სახელი ახლა ზუსტად არ მახსოვს, გონიკეტი, რომ ბატონო თანდილავო, თქვენი დაცვის ქვეშ ყოფის სიცოცხლე უკვე საფრთხეში არისო. სხვარი ყოფილა, ანუ მაქსიმუმ ყოფილა 8 HIV ინფექციაზე მონაცემი და ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის ვებგვეობილობა ჯანმრთელობა დასულია HIV ინფექციის მონაცემი 0-2-ამდე. ეს არის უკიდურესი და პიროვნება შეიძლება რამოდენიმე დღის შემდეგ გარდაიცვალოს ან ფატალურად დამთავრდეს მისი სიცოცხლე. და მე ვითხოვ, რომ რესპუბლიკის მთავარი პროკურატურიდან დაინტერესდნენ ამ სისხლის სამართლის საქმეზე, ამ განცხადებაზე, ბატონო ჩემო, მე პასუხისგებლობას ვიხსნით ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს, თუ რაიმე მოუვიდა. ეს ეკისრება იმ პიროვნებას, ვისაც მიმართე მე განცხადებიდან მის გუნდის წევრებს. ორი კვირის უკან შევხვდი მე ჩემს მას, პირადად ნახე, ვიყავი შესული მე-15 სახლში სასულ ნუციხეში ერთი სიტყვით. აი, უკიდურესად იყო, აი რო დავინახე, ლამის უკან გამოვედი. ისეთ მდგომარეობაში იყო ფიზიკურად, ძალიან ცუდად იყო და რომ ირეკავს, ყოველ მეორე დღეს მირეკავს სიტყვის. 40-42 მაქვს სიცხე, ვეღარ უწევენ, ანუ ძალიან ცუდად არის, გასაცხელი. მედიკამენტებს არღებულობს, მკურნალობას არიტარებს პროტესტის ნიშნად და ითხოვს თავიდან საქმის გადახედვას და თავიდან გამოძიებას. აი, არ დამიტოვებია, აი არავინ ამ ქვეყნის გულზე ვინმესთან განცხადება რო არ გავგზავნე, ვინმეს პირადად მე არ შევხვდი, ყველა პროკურორს არ ვიცი, ყველა შევხვდი, მაგრამ რეაგირება არავინ არ მოახდინა არაფერს. კარგი იქნებოდა, შემოკარგოდა საერთოდ ყველა ჩაეხედა ამ კანონში, რომ პროკურატურას კანონის მიხედვით არ აქვს განაჩენ დამდგარი საქმის გადახედვის უფლება. სასამართლო განაჩენის გადახედვის უფლება აქვს მხოლოდ სასამართლოს. და საუბარია ზუსტად იმაზე, რომ ის კომისია, რომელიც მოაზრებულია, რომ უნდა შეიქმნას, რომელიც გადახედავს განაჩენებს, ეს სამომავლოდ იქნება და პროკურატურას არ აქვს ამის ფუნქცია და ამის კანონით არ აქვს უფლება და როგორ შეიძლება რომ პროკურატურა დააკისრო ამაზე პასუხისმგებლობა.